საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ თემებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. საქართველოსა და ევროკავშირის დამაკავშირებელი შავი ზღვის ელექტროკაბელის პროექტის ფარგლებში შავ ზღვაში გეოლოგიურ კვლევებს საქართველო დააფინანსებს. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი სოციალურ ქსელში წერს. Ministrul თქვით, საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელიც უკვე ახორციელებს პროექტში ინვესტიციებს, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც მსოფლიო ბანკის მონაწილეობით მზადდება და რომელიც მომდევნო წელს დასრულდება, სრულად საქართველოს მიერ არის დაფინანსებული. Ასევე შეთანხმება მიღწეულია შავ ზღვაში გეოლოგიური კვლევების საქართველოს მიერ დაფინანსებაზე, რომლისთვისაც საქართველო 20 მილიონ დოლარს გამოყოფს. Პროექტი მომავალ წელს განხორციელდება. Lașa Hutișulis Quid Sakartvelo ikneba mtsvane energiis eksportiori kveqana Evrokavshirshi da regionis energetikuli hubi. Shavi zghvis tsqalkhvesha elektrokabelis proektze teknikur-ekonomikuri dasabutebis chasatareblat kvleva tsels maisshi daiqo da 18 tveshi unda dasruldes. Ra ekonomikuri sargebeli sheizleba moutanos Sakartvelos proektma, romelsats ukve utsodeben saukunis proekts da ra unda gaaketos mtavrobam maksimaluri sargeblis misaghebat. BMG-s mtavari redaktori Telara Gelantia gvirtsdeba pirdapir etershi spetsialistebis shepasebebit. Telara, gismen ra shemosavali sheizleba miigos Sakartvelom shavi zghvashi 1200 km მეტრის წყალქვეშა ელექტროკაბელის გაყვანით, რომელშიც ამ ეტაპზე ევროკავშირი 2.3 მილიარდ ევროს ინვესტირებას განიხილავს. გისმენთ. საღამომშთობის ელენე, კონკრეტული რიცხვების დასახელება, რა თქმა უნდა, ჯერ ადრეა, მაგრამ ჩვენი რესპონდენტები შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტს ბაქო-თბილისი ჯეიჰანის დონის პროექტად აფასებენ, მეტიც ფიქრობენ, რომ შავი ზღვის კაბელის აშენების შემთხვევაში საქართველო არამხოლოდ სატრანზიტო ქვეყნის ფუნქციას შეასრულებს, როგორც ეს მილსადენი შემთხვევაში, არამედ ექსპორტის შესაძლებლობაც გვიჩნდება. აღსანიშნავია, რომ საინჟინრო საკონსულტაციო კომპანია Gross Energy Group-ი ჯერ კიდევ 2018 წელს საუბრობდა ამ პროექტზე. კომპანიის ფინანსური დირექტორი ირაკლი ტყებუჩავა გვიყვება, რომ მაშინ იდეა გაუჩნდათ, მათ შორის იმიტომაც, რომ ეგრეთ წოდებული PPA მექანიზმი შეჩერებული იყო და შავ ზღვაში კაბელის პროექტი ინვესტორებში საქართველოს ენერგეტიკისადმი მიმზიდველობას ერთგვარად გაზრდიდა. მისივე თქმით, კომუნიკაციაც მუდმივად ჰქონდათ ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს მთავრობასთან, იყო წინარე კვლევებიც. დღეს კი არსებული გეოპოლიტიკური გამოწვევების გათვალისწინებით სახეზეა ის, რომ პროექტის განხორციელებით მთავრად ევროპაა დაინტერესებული. Ეს არ ჩამოვარდება იმ მასშტაბებს, როგორც არის ბაქო-თბილისი ჯეიჰანის პროექტი და დაახლოებით იგივე ტიპის სარგებელი შეუძლია მოუტანოს. პლუს ამას ბაქო-თბილისი ჯეიჰანის შემთხვევაში, თუ ჩვენ მხოლოდ გამტარივართ და ხდება წილად, ესე ვთქვათ, გატარებული გაზის, ესე ვთქვათ, გაკვეული წილი, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია განვავითაროთ ჩვენი რესურსი, ჰიდრორესურსი და გავხდეთ ერთ-ერთი ექსპორტიორი ქვეყანა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტი შევიტანოთ ევროპის ბაზარზე. Თავისი მნიშვნელობით ბაქო-თბილისი ჯეიჰანის და ერზრუმის მილსადენის პროექტებს ადარებს შავი ზღვის ელექტროკაბელის პროექტ საქართველოს ენერგეტიკის აკადემიის პრეზიდენტი პაატა ცინცაძე და ამბობს, რომ ჩვენზე ახლა დამოკიდებული რამდენად ეფექტიანად გამოვიყენებთ ამ შანსს. Თავისი მნიშვნელობით ეს პროექტი ნამდვილად არ ჩამოუვარდება, გახსოვთ ალბათ თბილისი, ბაქო-თბილისი ჯეიჰანის და ბაქო-თბილისი ერზერუმის პროექტები, რომლებმაც ჩვენ სახელმწიფოს არამარტო მატერიალური სიკეთე მოუტანა, ასევე მნიშვნელოვნად გაზარდა მისი უსაფრთხოება. მე ძალიან არ მომწონს უბრალოდ ამბობა, რომ ჩვენ ტრანზიტული როლი გვექნება მხოლოდ. Ეს ასე არ არის, ნამდვილად ასე არ არის. აქ ლაპარაკი არის მწვანე ენერგიის გაცვლაზე ევროპასთან. Ეხლა გვაქვს შანსი, რომელიც შეიძლება აღარ გამეორდეს. ეს ერთი და მეორე, ეხლა ჩვენ გავართ ქართული ენერგეტიკის განვითარების სრულიად ახალი ეტაპის დასაწყისში. Როგორც დავიწყებ, იმის შედეგს მივიღებ. დასაწყისი, კარგი დასაწყისი ნახევარი საქმე. Თუ რაიმე უნდა დაიწყოს ახლა საქართველომ და თან აგრესიულად, ეს არის გენერაციის ახალი ობიექტების აშენება, ეს იქნება ჰიდრო, მზე თუ ქარის, რათა ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში.
საქართველოს კონდეს არამხოლოდ ტრანზიტის როლი, არამედ ქვეყანაში წარმოებული ელექტროენერგიის ექსპორტით შეძლო და აქედანაც მივიღოთ შემოსავალი. წინააღმდეგ შემთხვევაში უფრო მეტ სარგებელს მიიღებენ მეზობლები და არა ჩვენ, განსაკუთრებით აზერბაიჯანი, რომელიც ამბობს, რომ მათი განახლებადი ენერგოპოტენციალი 27 გიგავატია. Teladam, însă ce anim tavrobi sit cu atusac medic ceva, ce mdec cel hudo hesis proiectiv na gana hude sa sebe, record suitit la anul ăsta, neinscra hesis investor tan helșepule bași tsule bebi, rata es proiectit gana hude, și a visuis cabel electroenergii se Europa și exportis șansi pactia cuenzco. Șansi cu axta potențial în tavaria, rogor gamovi, că ne putem tavaria sit cu obiect ce sac medare da hudon hesi, neinscra hesi da namahon hesi romlist investori compania Inc. adres. Ქვეყნის არბიტრაჟში უჩივის არის სწორედ ის სამი მთავარი პროექტი, რომელთაც საქართველოს ენერგეტიკაში გარდამტეხი როლის შესრულება შეუძლიათ. Energetikis Akademis prezidentis azrit, unda daicot, ძალიან აქტიური და გრძელვადიანი საინფორმაციო კამპანია მოსახლეობისთვის, იმის ასახსნელად, თუ რა ეკონომიკური სარგებლის მოტანა შეუძლია ჰესების მშენებლობას ქვეყნის ეკონომიკისთვის და უშუალოდ მათთვის. Საინჟინრო საკონსულტაციო კომპანია Gross Energy ჯგუფშიც ფიქრობენ, რომ სწორი კომუნიკაციის შემთხვევაში ადგილობრივ მოსახლეობასთან ნაკლები პრობლემა იქნება და შესაბამისად ახალი ობიექტებიც უფრო მარტივად აშენდება. Polo perioadei, cei niște mătăli an cărți de pozitivuri năbuțebi comunicații scutrit, mosahle obastan. Și să vom să dis dizi probleme binații cu atât acest proiect de programă cu Fudonia. Am crei concret un proiect de sânge vechi, mai am scos proiectul tân merte băși. Tu sori investori, sori comunicații, scana horțiile pe mosahle obastan. Când am răcit, am strâmbat, am făcut o tăcere de discuție bună. Ara reacția pare că ați reușit să vă dăm o numărătoare de afaceri, cu șuturi de cele mai Comisia va dăm specialiste bizgatul de bicișa vizgustal cu ceșa cabeli. Să se așeze blat ori să amite li sau să bicișa cum arici am tot mașcând tavaria să cartoloși ce vreau da pauze buli. Scuili energo proiecte biz gan horțiele ba gan axle ba rata să exporta electroenergie cu condestam xolod să tranzito na cu cana arbi cu electroenergie se Europa și mocled unda bicișcarot nelene. Gătăxba bitelara madloba este telara gelandia iho. Ჩვენი განმარტოთ გამოშებას მოგების გადაცახადის გაზრდა საფინანსო სექტორზე გავლენა არ ექნება. აცხადებს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის დეპარტამენტის უფროსი დავით უტიაშვილი. Მისი თქმით, ვერც მსესხებელი, ვერც მიანაბრე თუ სხვა ტიპის ფინანსური პროდუქტის მიმღები მატერიალურად ამას ვერ იგრძნობს. მისივე შეფასებით, აღნიშნული გადაწყვეტილება ვერც საინვესტიციო გარემოზე მოახდენს გავლენას და საფინანსო სექტორი უცხოელი ინვესტორებისთვის კვლავ მიმზიდველი დარჩება. Și ca să ne putem să o ducă să amintim din sama că sectorul este smogebis ca de ce a diar se bule, tuhutmati procent din 8% am de gaiz de ba. Cine este sam ministru ca de ce a dis mate bit, biuge și damate bit, asta mult de tormeti milioni la ris mobilize baselis. Asetis da, arăt ca ce a da. Cine sunt sectorul de imdeni admisionul în gaune să armu ahtens, rom, aman mat sacrian vașira imeșe ce alos, an să schebel man, mi-a brema, scoate pis ფინანსურ პროდუქტის მიღება ეს მატერიალურად იგრძნობს. Ანუ ფინანსური სექტორი ამ ტიპის ცვლილებას ადვილად გაუმკლავდება და შეძლებს რომ მისი ბანასტრუქტურა ისე გადააწყოს, ასე ვთქვათ რომ გადაანაწილოს ეს გაზრდილი ხარჯი. Ფიქრობთ რომ ჩვენი ინვესტორები ქართული ბაზრის მიერ მიმართ კლავდა ჩვენი და ჩემიან ასე ვთქვათ პოზიტიურად განწყობილები, ამას აჩვენებს მათ შორის აქციების ფასი ჩვენი და ლისტული ბანკების და ზოგადად ქართული ბანკების მიმართ ინტერესი. Ამიტომ არ თვლის რომ ასეთი გადაწყვეტილებებმა, ასეთმა გადაწყვეტილებმა შეიძლება მატერიალური გავლენა მოახდინოს ან ბაზრისებრივად განწყობაზე, ან ფინანსურ სექტორის აქტივობაზე. Მომავალი წლიდან საპენსიო სესხები ახალი პირობით გაიცემა. 2023 წლის 1 იანვრიდან ძალაში შედის ლიბერტი ბანკსა და სახელმწიფოს შორის ახალი ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც საპენსიო სესხის პროცენტი შემცირდება.
სატენდერო პირობების მიხედვით 25.8% არის ის ზღვარი, რომლის ზემოთაც ბანკი პენსიონერზე სეხს ვეღარ გასცემს. Როგორც ცნობილია, 2022 წლის მაისში ლიბერტი ბანკმა სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერში კიდევ ერთხელ გაიმარჯვა და მომდევნო 7 წლით პენსიების გაცემის უფლება მოიპოვა. Ამ სერვისში ბანკი სახელმწიფოსგან წელიწადში 15 მილიონ ლარს, ანუ ჯამში 105 მილიონ ლარს მიიღებს. 2022 წლის სექტემბრის მდგომარეობით პენსიით უზრუნველყოფილი სესხი 360.000 მომხმარებელს აქვს. Ამ კრედიტების ჯამი 324 მილიონ ლარს შეადგენს. Ამასთან მესამე კვარტლის განმავლობაში გაცემული საპენსიო სესხების საშუალო შეწონილი ნომინალური საპროცენტო განაკვეთი 35.4% შეადგენდა. Ხორბალზე ფასი შემცირდა, ბოლო თვენახევრის განმავლობაში 1 ტონა ხორბლის ღირებულება სტაბილურად 1011-სა და 1114 ლარს შორის მერყეობს. Როგორც კომპანია აგროექსპორტის დამფუძნებელმა ლევან ჯანაშიამ საქმის კურს განუცხადა, ფასის კლება რამდენიმე ფაქტორითაა განპირობებული, მათ შორის მთავარი რუსეთის მხრიდან ხორბალზე საექსპორტო მოსაგრებლის შემცირება. Მისი თქმით, წისქვილ კომბინატებმა ხორბლის შესყიდვები დაიწყეს და ფასის კლების ფონზე ადგილობრივი წარმოების ფულსა და იმპორტირებულს შორის გარკვეული უნარიანობა უკვე არსებობს. Საქმის კურსი ამით დასრულებულია. Დღის ყველა მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს შეგიძლიათ ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე bm.gz-ზე გაეცნოთ. ნახვამდის.